ბათუმის შემადგენლობაში შესვლის გამო გონიოს მოსახლეობას ახალ წესებთან შერგუება უწევს. ტურისტულ ზონად მოწყობის პროცესში გონიოში ავტოფარეხებისა და ბოსტნების მოშლა მიმდინარეობს. მოსახლეობა ბოსტნების შენარჩუნებას ითხოვს. ქალაქის მერიერი გონიოელებს ზარალის ანაზღაურებას პირდება. Მას შემდეგ, რაც გონიო ადმინისტრაციულად ბათუმის საზღვრებში მოექცა, ქალაქის მთავრობამ ტერიტორიის ტურისტულ ზონად მოწყობა გადაწყვიტა. ავტოფარეხების და პირუტყვების სადგომების შემდეგ გონიოში ბოსტნების მოშლა დაიწყო. ღობის გარეშე დარჩენილ ბოსტნებს მოსახლეობა დღედაღამე დარაჯობს, რომ მოსავალი პირუტყვმა არ გაანადგუროს. ნაკვეთები, ჯერ გარაჟები დიგვინგეს, მაგრამ რა სხავს, ჩემზე გარაჟი იყო მაგ წინ. Мере ахоребит ахла босцем შემოადგენ. Босანიო ჯიმინგეს საგონელი შემოშეჭამ, საერთოდ საგავან ეს საგონელი კიდე მოდიანე მოდი მიჩაული რომ არის. Ахлаво ეს заборების акციო და ერთ ორი კვირის მერე დაგვებია. ორი კვირის მერე კი არჩევნე მომდი მან გაპიქს მომცემ იგი და ცხრაანში დღესაც არ აქვს გარაჟების ფული მიცემული. ავტოფარეხების დანგრევის მიზანი კეთილმოწყობა იყო, თუმცა აფსაროსის ქუჩის მცხოვრებთა თქმით, ეზოში კანალიზაციის გახეთქილი მილი ანტისანიტარიას ქმნის. ეს პრობლემა მას შემდეგ გაჩნდა, რაც ქალაქის მერიამ ამუბანში კეთილმოწყობის სამუშაოები დაიწყო. მუშაობდა ჩვენთან New Energy, ახალ მილებს აწყობდა საკანალიზაციოს და მან დააზიანა ამ 300 ოჯახის საკანალიზაციო ძველი საკანალიზაციო მილი. Да датова ისე. ბათუმის მერიის ზედამხედველობის სამსახურის ადმინისტრაციის განყოფილების უფროსი ამბობს, რომ მოსახლეობას არალი აუნაზღაურდება. ბოსტნის მეპატრონე 500 ლარს, ავტოფარეხის და ბოსტლის კი 1000 ან 1500 ლარს მიიღებს. საკომპენსაციო კომისიას ჩვენი ინფორმაციით ამ დღეებში დანიშნულია სხდომა და გადავცემთ იმ მასალას, რაც არის შემოსული განცხადებები და როგორც ავტოფარეხის მეპატრონეობა მიიღეს კომპენსაციები დადგენილი საკრებულოს დადგენილებით, თანხებით. ის ასევე განხორციელდება გაიცემა კომპენსაციები ბოსტნებზეც და ბოსტნებზეც. გონიოს მოსახლეობა ხელისუფლებას ბოსტნების შენარჩუნებას თხოვს, რადგან ეს მათთვის შემოსავლის ერთადერთი წყაროა.